მოგესალმები bir დაბრუნდა არქიჯაბულანი და დაბრუნდა დინამო არენაზე სადაც გამართება ევროპის 21 წლამდელთა ჩემპიონატი როგორც ვთქვით საქართველოს მასპინძლობს რა თქმა უნდა ჩვენც აქ მოვედით ჩვენი ნაკრები საგულშემატკივრად დღეს პორტუგალიას დაუპირისპირდებით რაც მე ბოლო ორ კვირის განმავლობაში მოუწოდე ხალხს რომ სტადიონზე მოსულიყვნენ მალე დაიწყება 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი 21 ივნის სტარტს აიღებს 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი 21 ივნისიდან 8 ივლისის ჩათვლით საქართველოს უმასპინძლებს 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს მართებდა რომ ეს მოსულიყავი დღეს და არქიჯაბულანი აქ არის და იმედია სანახაობას გვაჩქებენ ჩვენი 21 წლამდე ფეხბურთელები იმიტომ რომ მოლოდინი ნამდვილად ძალიან დიდია ამ ტურნირისგან და ნახოთ რას გავხდებით პორტუგალიის წინააღმდეგ Cristiano Ronaldo sat. Adam şu an 17 წლი ხარჯს და ასაკობრივ ბოდას. Ძეგო, ძალის ძალიან ფეხი უღამო თამაში სამწუხარო. Ვერც პორტუგალია ქმის მომენტზე, ვერც საქართველოს. Უკვე მეკეთვენსაც უთიარი და Yani maçlarımız da olmuş moment olursa. Eti de eti gamı olur. Eski yada çelim dakuanı. Hopka Giorgin da çelim. Thank you.
maçız bu arada da mazgara durdu ya. Narat Nikolos, Ramaz Suanacı maçta. Ramaz Suanacı Klaus Hamas izliyor. Çağırılma danışma yüksek olabilirim. Kolu tanısını Sanam pauza ve Mogic Odep kulağım. Rom Mokvidet Svatamaşımızı köyün adlemiz kuyla Erdoğan'ı çıkadı bir arayın. Kostrin mikros. Aşkarat, bana şunu bir çözüm. Ben şu an iki peri Murtak Otağızı Zalyan Ay ay, bundi şansla tabak arasında eseti mekan evi zari performansı ya. Gamoydi tamamıştan dasrulda da zalen sasiyamını dasrulda da yonel sağamı mokled raha ipici 21 წლამდელთა ჩემპიონატზე გამართლდა ჯერჯერობით და 2-0 მოუგეთ პორტუგალიას. მე ვარ პრიად კმაყოფილი შედეგითაც თამაშითაც და რა შედეგი გამოიღო მე მგონი 25000 კაცი მოვიყვანე სტადიონზე რა ჩემი იმით. YouTube ლიგაზე რო ვიძახეთ მოდითო იმუშაო. დღეს ყველა საფასაზონოვები ვართ ალბათ. Da Georgi Gaguevi. Da Georgi Gaguevi. Da Luka Kutaladze. Kho, ra tkma unda. Ai qvelaze magari. Da fiksirda sisxli samartlis danashauli, rodesats portugalieli daasakheles man of the matchat. Martlo? Ei, vigats Almeida. Ets da Patarabauso kampets mitsem dasats. Kho, ragatsas gausi ari ra. Moke dgevondel datsva iqo saotsari. Tamashi iqo saotsari, kharizxit tsudi iqo, anu sanakhaobrio dar iqo. Kargi, magram tavaria mouiget. Kargat. Kartveli eris kidev erti gamarjveba.